ცემის სულ ცოტა ხანში ჩვენ ისევ დავაბრუნდებით ეთერშიკეს ხვასტუბრებთან ერთად. საფეხბურთო კლუბ საბურთალოს პრეზიდენტი არიელ ხეჩიკაშვილი და კლუბის სპორტული დირექტორი გია ჭიაბრეშვილი იქნებიან ჩვენთან ერთად. სანელის თასის გათამაშება ტარდება თბილისში, ჩამოდიან დნიპრო, მაკაბი და ატლეტიკო, რაც ძალიან საინტერესო იქნება, კარგი სანახაობა ელის ფეხბურთის გულშემატკივარს. ბატონო მიხელ, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. მოგესალმებით. თან კიდე გოჩი გვედეკით ყოველთვის. თქვენ ზათვარ ყოველთვის. თქვენ უყურებთ Sport Times. 11 უახლოეს დღეებში იწყება ტურნირი სალერის თასის მორიგი ტრადიციული გათამაშება. ძალიან კარგი შემოგდგენობა ჩამოდის. დნიპრო, მაკაბი, ატლეტიკო. რა თქმა უნდა, საფეხბურთო სკოლა საბურთალო მაქსიმალურად მობილიზებული ემზადება ამ ტურნირის ღირსეულად მასპინძლობისათვის. გუნდები დღეს იწყებენ ჩამოსვლას თბილისში. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ასახავს მზადებას ამ ტურნირისათვის და შემდეგ უკვე წარმოგიდგენ ჩვენს სტუმრებს. ზუსტად ორ დღეში თბილისში სტარტს აიღებს სალერის თასის გათამაშება, სადაც საბურთალოს გუნდთან ერთად მონაწილეობას ევროპული კლუბებიც მიიღებენ. შეხვედრებს ბენდელა სტადიონი უმასპინძლებს. რა თქმა უნდა, ყოველ წელს უფრო იზრდება გუნდების რაოდენობა, უფრო სწორად რაოდენობა რა სიძლიერის მიხედვით უფრო იზრდება და მე მგონი რომ საინტერესო ტურნირი უნდა გამოვიდეს. ამ ტურნირებში გაიზრდებიან ჩვენი ბიჭები და გუნდი ჩვეულებრივად ემზადება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ტურნირს ჩვენთვის, რომ ნახოთ ჩვენი ძალები მოვსინჯოთ. ცნობილია იმ უცხოური კლუბების ვინაობა, რომლებიც ტურნირში მიიღებენ მონაწილეობას: უკრაინის დნიპრო, ისრაელის მაკაბი და მადრიდის ატლეტიკო. ძალიან სასიხარულოა, რომ მადრიდის ატლეტიკომ, მაკაბი ჰაიფამ და დნიპრო თანხმობა გამოთქვეს აქ ჩამოსვლაზე. ასევე ალბათ ჩვენც დავიწყებთ სიარულს უცხოეთში ტურნირებზე. აი ესე სერიოზულ ტურნირებზე. რა თქმა უნდა, ჩემპიონობა იქნება მთავარი ამოცანა ჩვენთვის და სასიხარულოც იქნება, მაგრამ ამ ეტაპისთვის ეგ არ არის მთავარი. ამ ეტაპისთვის მთავარი არის, რომ ბავშვებმა გამოცდილება მიიღონ და ბავშვები გაიზარდონ. სალერის თასის გათამაშება წელს მეორედ ჩატარდება. თავდაპირველად ამავე შეჯიბრებას Volkswagen-ის თასი ერქვა. ორივე ტურნირი საბურთალოს გამარჯვებით დასრულდა. 2011 წელს გუნდს გიორგი მიქაძე წვრთნიდა. გასულ წელს კი საფეხბურთო კლუბმა საბურთალო წარმატებას დავით კევლიშვილისა და გიორგი ჭელიძის ხელმძღვანელობით მიაღწია. ძალიან რთული იქნება ჩემპიონობის მოპოვება, მაგრამ ორჯერ ჩატარდა ეს ტურნირი თბილისში და ორივეჯერ ჩვენ გავიმარჯვეთ და ახლა ტურნირის დაცვა მოგვიწევს. იგივე ატლეტიკო, დნიპრო ძალიან ძლიერი გუნდები იქნებიან, ამაზე ორი აზრი არსებობს. და ყველაფერს გავაკეთებ ბიჭები, გუნჩი საბრძოლო განწყობა, ძალიან სერიოზულად მომზადებით ამ ტურნირისთვის და ვთვისნებით ყველაფერს გავაკეთებ, რომ გავიმარჯვეთ ეს ტურნირი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ტურნირის ორგანიზატორებს, რადგან გვაძლევენ საშუალებას, რომ უცხოურ გუნდებთანაც მოვსინჯოთ ჩვენი ძალები. ორჯერ ჩამოვიდა ეს ტურნირი, ორჯერ ჩატარდა და ორჯერ ვერ მოვიგეთ ატლეტიკოს, თუნდაც ეგ არის UEFA-ზე ლიგ ჩემპიონთა ლიგაზე არის ეს დნიპრო და მაკავიც UEFA-ზე არიან და მართლა მაგარი გუნდები არიან, ძლიერი გუნდები არიან და კარგი განწყობაა გუნდში და რავი, შევეცდებით რომ მოვიგოთ. სალერის თასის გათამაშების პირველი სათამაშო დღე 18 დეკემბერს გამართება. უკრაინის დნიპრო მადრიდის ატლეტიკოს 12 საათზე დაუპირისპირდება. 16 საათზე კი საფეხბურთო კლუბის საბურთალო მაკაბის დამარცხება შეეცდება. მაშინ ძალიან საინტერესო თამაშები გველის ბენდელა სტადიონზე, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ესწრება სხვა შორის საბურთალოს თამაშებს. ჩვენ ის თუ გადაცემის სტუმრებს კიდევ ერთხელ წარმოგვიდგენთ საფეხბურთო კლუბ საბურთალოს პრეზიდენტი არიელ ხეჩიკაშვილი და სკოლის სპორტული დირექტორი გია ჭიაბრეშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. კარგია, რომ ტურნირი სტაბილურად უკვე ტრადიციული გახდა და ბატონო ტალე, პირველი კითხვა თქვენთან მექნება, ვიდრე უშუალოდ გუნდის ზადებაზე ვისაუბრებთ, როგორ მოხერხდა ამ სერიოზული გუნდების მოწევა, ასე ვთქვათ, და როგორ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები? ძალიან კარგია, რომ ნახავთ კიდევ ერთხელ პარალელს გავავლებთ ჩვენს და ამ წამყვანი გუნდების დონეს შორის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სპორტული ჟურნალისტები ხარში უდგანა საბურთალოს და თვითონ ჩვენ წარმატებას აშუქებთ. ეს დამატებით ისე მუსგვაძლევს და მინდა მადლობა მოგიხადოთ და იმედია, რომ ძალიან ბევრ სასიკეთო სიახლეს ერთად მოსწრებიქენ და გააშუქეთ. რა შეეხება კონკრეტულ ტურნირს, რა თქმა უნდა, ეს არის შედეგი ერთის ხრივ თვითონ იმ საქმის, რასაც აკეთებს საბურთალოს მენეჯმენტი, რაც არ უნდა პირადი ურთიერთობა ჰქონდეს და მეგობრობა გვაკავშირდეს, თუ არ არის შედეგი, ბუნებრივია, რომ ვერც ერთ გუნდს ვერ ჩამოვიყვან, თუმცა საშობაოდ
კათოლიკურ საშუალოს წინ ძალიან ძნელია გუნდები ჩამოყვანა, მაგრამ ის რომ საბურთალო მართლაიზდება, სწორი მენეჯმენტია და სწორი თვითარდება, ამიტომ რომ ინტერესი საკმაოდ დიდია, მე დაგითხა თუ ძალიან ბევრი გუნდს უნდოდა, მაგრამ ფორმატიდან გამომდინარე მხოლოდ სამი სტუმარი მოვიწვიეთ, თუ პირველ წელს მხოლოდ ვიტესი მონაწილეობდა, მეორე წელს მალაგა და ვიტესი იყო, წელს უკვე სამი უცხოური კლუბი მონაწილეობდა, სამი საკმაოდ წარმატებული ორი ევროლიგაში გამოდის და ერთი ჩემპიონთა ლიგაში და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ესპანური კლუბია და ბოლო 5 წლის მანძილზე ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში გვინდა რომ ასევე მადლობა გადავხადოთ იმ ხალხს, ვინც დაგვეხმარა. პირველ რიგში ეს არის ესპანეთში, საქართველოს ელჩი ბატონ ზურაბ-ფოლიკოშვილი. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ქართულ ფეხბურთისთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, თავისუფლად დინამო თბილისში ძალიან ნაყოფიერად გაისარჯა და მე ვფიქრობ, რომ ის რესურსი, რაც ამ პიროვნებას გააჩნია, ძალიან კარგია, რომ დღეს ის ქართულ ფეხბურთს სამსახურში და საბურთალოს ეხმარება. ასევე მინდა ჩვენი თანამომავალი ყიფიანი, ხო, გიორგი ყიფიანი, რომელიც დაგვეხმარა და მაკაპთან ურთიერთობის კუთხით სერიოზულ შრომაგაცია და ანდრეს კარასკო, მისი კოლეგა არის დნიპროში. ანუ რა თქმა უნდა, პირადი ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ის ბეკგრაუნდი, რაც აქვს ამ ტურნირს, თვითონ საბურთალოს, ბუნებრივია, ეს არის მიზეზი იმისა, რომ ესეთი სერიოზული კლუბები ჩამოვიდნენ საქართველოში. კია, როგორ მიმდინარეობს მზადება? ჩვენ კიდევ უფრო სერიოზული ტესტი გველის, ეხლა უკვე სამი უცხოეთი გუნდი არის. კი, რა თქმა უნდა. მალაგასთან, ტესტთან ნახეთ, როგორც ვითამაშოთ. ეხლა კიდევ უფრო სერიოზული ტესტი გვაქვს. ლიგის მეუსალმები, ეს ძალიან სერიოზული ტურნირი არის უკვე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დიმა, რომ ყოველწლიურად უფრო და უფრო მასშტაბური ხდება და უფრო და უფრო მეტ სიძლიერეს იძენს ეს ტურნირი. ჩვენი გუნდი სად არის ამ ტურნირზე ღირსეულად გამოსვლისთვის, მაგრამ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, ნუ სეზონის ბოლო არის, მაგრამ იმ ხელა დონის ტურნირი ტარდება, რომ მათ დღესვე უკვე ისე არიან, თითქოს პირველი დღე არის მათთვის, უკვე თავიდან უკვე შემართებით ყველანაირად ემზადებიან. ყველაზე მთავარი ისაა, რომ ეს შეგვიძლია და მოხერხებადია საფეხბურთო კლუბ საბურთალოსთვის, რომ ამ დონის ტურნირს ატარებს, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა ფეხბურთელები უმეტესი ნაკრებებშია, თავის ასაკობრივ ნაკრებებში, და მათ ძალიან ჭირდებათ ესეთი გამოცდილება, რომ მიიღონ ესეთ ძლიერ გუნდებთან რომ ითამაშონ, და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ შანსს ვაძლევთ, ყველანაირ შანსს, რომ მათ მომავალი ჰქონდეთ, და დანარჩენი უკვე თვითონ ისეთი ფეხბურთელები არიან, რომ ამ შანსს მე ვფიქრობ, რომ გამოიყენებენ. ნაწუნებულია, რომ თქვათ, გასაგებია, თქვენთან კარგი სიტუაციაა შექმნილი, სავარჯიშოდ სათამაშოდ, მაგრამ უცხოეთში მოხვედრა, აი ეს რაღაცა, ეს გასვლა გამოსვლის მომენტები საბურთალოს აქვს ჩეულებრივად ენერგია. ამ კუთხესაც ესეთი მუშაობა მიდის, რომ მე მინდა, რომ ყველამ კარგად ჩვენი მიზანი ეს არის და ამ კუთხით მუშაობთ. არაერთ ფეხბურთელს მიეცა საშუალება და აი ამ ფეხბურთელებს უფრო დაწვრილებით ბატონი კარიერა ეწევა. აი აქსები თუ გახდებით, კარგი იქნება მიესალმები სწორებელი კურსი. ჩვენ აი გარი ზუსტად, რომ ალბათ ყველაზე მთავარია, რომ სწორი მისია განსაზღვრო კლუბისთვის, ყველა საქმისთვის და საბურთალოსთვის არის პრიორიტეტი ის, რომ ჩვენ გარკვეულწესება ხმამაღლა ნათქვამია, მაგრამ საბურთალოს კლუბი იქცეს ფანჯრად საფეხბურთო თვალსაზრისით ქართულ ფეხბურთელებს ევროპაში მონაწილეობის. ამიტომ ჩვენ ყველა შანსს ვიყენებთ იმისთვის, რომ მათ ეს შესაძლებლობა მიეცეთ. მინდა წინასწარ დავაანონსო, რომ საკმაოდ ბევრი სკაუტები იქნებიან, იქნებიან ოფიციალური წარმომადგენლები სხვადასხვა კლუბის, შეგვიძლია ამ გუნდების სხვადასხვა პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვა, რომ არა მარტო ეს ასაკი, ყველა ასაკობრივი გუნდი შესაძლებლობა ეცლება, რომ პირიქით მიიწვიონ. მინდა თქვა, რომ ეს არის ნუ მიღებული ფორმა, საკმაოდ ჯურისი ამონება, მაგრამ ყველა კლუბს ჩვენ ხარჯით ვიღებთ, ჩვენ ხდებით და შესაბამისად იგივე ვალდებულება აქვს იმ კლუბებს, რომ მიიწვიონ ჩვენი ფეხბურთელი. როგორც მინიმუმ სამ კლუბში თან ექნებათ იგივე გაცვლის პროგრამები, ასევე ჩამოგზანდება ძალიან სერიოზული კლუბები. ახან ატლეტიკო ჩამოყვა შაშან მალაგა, მაშინ არავის გავუკვირდება, რომ აქ იქნება იუვენტუსის წარმომადგენელიც, ლივერპულის წარმომადგენელიც ამ ტურნირზე ჩამოვა და ანუ შესაძლებლობა ესეთი გრანდები, რომელზეც ხმამაღლა ზოგჯერ უჭირთ ლაპარაკი, ისინი იქნებიან აქ, აუცილებლად საუკეთესო ფეხბურთელები წავლენ, ეს გაცვლის პროგრამები იქნება და ჩვენ მივესალმებით, რომ ფეხბურთელი მიხვდეთ იმისა, რომ ჩვენ პირველ ლიგაში წყვავს კლუბი, ჩვენი ამოცანა არის თავარი, რომ ასაკობრივ ნაკრებებს გავუზაროთ ფეხბურთელებით და ეს ფეხბურთელები მერე ევროპაში ვათამაშოთ. პირველ ლიგის აუცილებლად დადგა, იმიტომ რომ დრო მოიტანა ალბათ კლუბის განვითარების პროგრამიდან გამომდინარე. თან ახლა პირველ ლიგაში ნათამაშები მაგასაკის ბავში ალბათ უფრო მომზადებული იქნება ევროპაში წასასვლელად. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, მომავალი გეგმები რა გვაქვს? გასაგებია, რომ ეს ტურნირი უნდა ჩატარდეს ჯერ
ღირსეულად და კარგად რაც მე ფაქტობრივად ეჭიარ მეპარება და რა შემდეგ რა საპირებ თუ კი როგორ მიდის ეს პროგრამის შემდეგი ნაბიჯები რა საფეხბურთო კუთხით ალბათ უკეთესია რომ ბატონო გიორგიოზი მე შემილია ზოგადად კლუბის სტრატეგიაზე ნუ პირველ რიგში ვისარგებ შემხედა მინდა რომ კიდე ერთხელ ხაზი გაუსვა რომ საბურთალო არ არის არა ერთი და ორი კაცი არა მთლიანად გუნდის წარმატება აღნიშნული და ეს გუნდი არის პროფესიონალების როგორც ხელმძღვანელობდა ისე საფეხბურთო გუნდს გულისხმო და ასევე იმ ხალხს მინდა მადლობა მოუხადო ვინც აქა და ამ კლუბში დასაქმებული და ასევე ვინც გვერდში გვდგას მე და სპონსორები ხშირად არის საუბარი იმაზე რომ ქართულ ფეხბურთში არის სპონსორების ნაკლებობა მოგესალმებით ერთ-ერთი კვირისი VTB ბანკი გახდა ჩვენი პარტნიორი ასევე დაახლოებით 10-მდე ძალიან წარმატებული კომპანია არის ჩვენი პარტნიორი მე და ჩამოთვალო ნატახტა არის ჯეოსელი ევროპა ბეთი არ მიდები ავერსი მობი პლუსი და ასე შემდეგ ძალიან ბევრი კლუბი არ მიდები მაგრამ მე აღარ ვამ ბიბირია ბიზნეს გუბზე და კომპანიებზე რომელიც ფოლცვაგენზე არ შემდეგ ეს ზუსტად ხას უსვამს სწორი მუშაობის ანუ შესაძლებელია შესაძლებელია კი რეალურად ჩვენ იმას მეტი სპონსორი გვყავს ვიდრე რომელიმე უმაღლესი ლიგის კლუბი და ბიუჯეტი საკმაოდ სოლიდური გვყავს სასპონსორო ანუ შეიძლება რომ პირველი ლიგის და ბავშვთა სკოლას თუ შეიძლება რომ ყავდეს საკმაოდ წარმატებული კომპანიები და მათ იციან გავანტი რეკლამის ფასი იციან თუ რაში უნდა გადაიხადონ რაში მოახდინონ ინვესტირება უბრალოდ სწორი მუშაობის პრობლემაა ჩემსაც და რაც ეხება გეგმეს პირველი შემილა ხაზი გაუსვა რაც ყველაზე მთავარია რომ ჩვენ ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით ძალიან სერიოზულ ინვესტიციებს ვაკეთებ და იანვარში ყველას მოგიპატიჟებთ ამერის ყოფილი ბაზა ავიღეთ სპორტის სამინისტროს ესეთა და ვიცავებ შემთხვევა და მადლობა მინდა მოუხადო სპორტის მინისტრ ბატონ ივან კიფიანს და იქ გადავა ჩვენი აკადემია იქ რეგიონშიც კი გაიხსნა ფილიალი საკმაოდ თანამედროვე ბაზა ექნება შემილია დავაანონსო რომ ექნება რამაშენგელია სახელობის იმიტომ რომ ფეხბურთელები ფეხბურთი და მინდარები მათ მაგალზე გაიზარდნენ ჩვენი ფეხბურთელები გარდა ამისა სალერის მეშვეობით ისე ვფიქრობთ რომ ზაფხულში ისე ძალიან სერიოზულ ტურნირებში მოგუწევთ ჩვენ სხვადასხვა ასაკის ფეხბურთელებს მონაწილეობა და ყველაზე მთავარი რაც არის ეს საგარეო ურთიერთობებს ჩვენ გავამყარებთ არ გამოურიცხავთ რომ ძალიან მჭიდრო საფეხბურთო კონტაქტები გვექნება სხვადასხვა ესპანურ კლუბებთან უცხოურ კლუბებთან რომ ეს ურთიერთობა კიდე გავაღმოთ ეხლა რაღაც კონკრეტული ინფორმაცია ალბათ გექნება მაგრამ არ გვეთქვით ვიცი და ამიტომ აღარ გითხარ ხო ფეხბურთელები ვისაც შეიძლება რომ აღმოჩნდეს აი ყველა პირობა იქნება ფეხბურთის ათამაშოთ ხო ალბათ ყველა პირობა მადლობა ღმერთს ამისთვის უბრალოდ ერთი რაც გვაკლია არის სხვა კლუბების იგივე დონეზე ყოფნა და მაღალი დონის ჩემპიონატების ჩატარება სხვადასხვა ასაკობრივში გინდა თუ ჩაოლებ პირველი ლიგის დონე გინდა თუ უმაღლესი ლიგის დანარჩენი ერთი კლუბი მარტო ამ საფეხბურთო წარმატებას მარტო ვერ მოიტანს მე უბრალოდ მინდა ერთი ინფორმაცია საფეხბურთო კურთხით თქვათ რომ სამწლიანი გეგმა გვაქვს მთლიანად შემუშავებული ბატონი ანდრეს კარასკოსთან ერთად და ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ სამწელიწადში ისედაც არ ვართ ისეთ მოკლებულები წარმატებული და ნიჭიერი ფეხბურთელებს მაგრამ ბევრად უფრო ნიჭიერი და რაოდენობრივადაც და ხარისხით ბევრად უფრო უკეთესი იქნება ამის ზუსტად მჯერა და ზუსტად ვიცით რომ ეს იქნება და სამი წლის თავზე კიდე ალბათ დავშდებით და სამომავლო სამი წლის გეგმაზე ვიტყვით ამ სამი წლის განმავლობაში ჩვენ მიზანი არა გვაქვს აუცილებლად გინდა თუ არა მოუწია პირველი ლიგა და მიზანი არ გვაქვს აუცილებლად მოხვდეთ უმაღლეს ლიგაში მაგრამ დარწმუნებული ვარ ამის დროც მოვა ამ სამი წლის განმავლობაში და მეორე უფრო სერიოზული მიზნები გვექნება შიდაც და ნუ საგარეოვის არასდროს არ მოიშლება რომ ფეხბურთელი უნდა წავიდეს განაცხოვრებაში ახლა უთხრა ჩვენს თანაუყურებელს გახსნა რომელ დღეს მომსაა და ალბათ ყველას გებატიჟებით ამ საინტერესო ტურნირზე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალს უნდა გავუსვით ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად სალერთან ერთად ბუნებრივია ვცდილობთ რომ არა მარტო საბურთალოს დონის ამაღლებაზე ვიფიქროთ ამამეთ მთლიანად დონე რომ აიწიოს საფეხბურთო დონეს და ამ მიმართულებით მწვრთნელები ჩამორჯადებენ საკმაოდ ცნობილი სპეციალისტები ჩაატარებენ სემინარს მწვრთნელების და იქ იქნება უკლები ყველა მეტნაკლებად წარმატებული სკოლის წარმომადგენელი ან ჩვენ არ ვზრუნავთ მარტო ჩვენს ანუ სურვილისაც ექნება კომპრესიული ექნება იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ იგივე სალერმაც გააკეთა ეწლიანი პროგრამა ეს განვადებით პროდუქციულ აძლევს ყველა სკოლას ჩვენ ვართ დაინტერესებული რომ კონკურენცია იყოს საქართველოში ეს კონკურენცია ხელ შეუწყოს ზოგადად ჩვენს განვითარებას. ვილის დინამო 10 წელი ზედზე თუ ალტერნატივა იყო და ამან კარგი პრესიჟი ფეხბურთს არაფერი არ მოუტანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა მნიშვნელობა აქვს. კარგი. უთხრათ ჩვენს თანამოყურებელს კიდევ ერთხელ. ხვალ არის პრეს კონფერენცია გახსნისნა, პირველ სადა ყველა ჟურნალისტა ეს მოყოლოსაც ვეპატიჟებით, რაც შეიძლება გახსნას 28-ში წყდება ტურნირი, პირველი თამაში იქნება
დნიპრო ატლეტიკო სქემა 12 საათზე 4 საათზე იქნება საბურთალო მაკაბი და ნუ მე 19-ში 20-ში იქნება შესარჩევი თამაშები და 22-ში იქნება ფინალი და 3 საათზე იქნება ფინალი ყველა ვეპატიჟებით მე დარწმუნებული ვარ საფეხბურთო სემიგელით ბევრი სიურპრიზი იქნება და დარწმუნებული ვარ რომ საახალწო ძალიან კაი განწყობას შეუქმნით ფეხბურთის გამატებას აუცილებლად უკვე დადგა ისე და პირველი ლიგის თამაშების შემდეგ ნუ ალბათ ის სტადიონიც რომელიც ყოფს შეადგება მე იქ უფრო კიდევ უფრო წინ წაიწევს საქმე ალბათ გოლის დიდი მადლობა სტუდიაში თურქოსთვის წარმატებებს გისურვებთ სპორტაიმი ამით დასრულებულია ჩვენ მომავალ შაბათს შევხვდებით ლავრუს თავიურის ეთერში ახლოს